ვაზის არ არის. აა. გამარჯობა. როგორ ხარ? არ ჩანხარ ამდენ. ცუდად ვიყავი, ცუდად. აა, ცუდად. რა ვიცი, იმაზე არისო წასულიო თუ ხათა მერე. სადა? ხო, ის ცუდად რო იყო. ცოცხალი ხო ვარ კაცო. კი. ავარ. გელო. აა. ხო, და იმაზე მითხრა. აა, ესე ხო ამას იცი რა. ხო. ხო და ახლა ეს კბილი ამოსაღები ყოფილა. არა მოგიღო? ხო და კი, მაგრამ რა არ იცი, შევეჭვდი, მეთქვი ახლა კაცო მაგრათაა ეგ კბილი და ამოსაღები შეიძლება არა სხვასაც შეეკითხე თუ გინდა, მაინც კბილის ამოღება მერე რა იცი რომ დაყვება, თან რა არ იცი, მთავარი კბილები ხო კუნალობს არა კაცო? საღეჭია და ავქნავ ამოსაღებია რომ სხვასაც ვკითხე, კითხე სხვასაც მაინც თუ გინდა. ერთმა მითხრა მე მგონი ფულის გამო არ ვიცი. შეიძლება ისავ ერთი შეიძლება და მეორეც გარანტიას ვერ მოგცემ, სხვა მითხრა. ამოღება ამოსაღებია, რა ვქნა. დღეს რო ისე მივიღო აბა. ის კი ამოუწმენდია, აღარ მტკივე. აღარ აა ჯერ თუ არ აგტკივა რა კიდე რო აგტკივა მერე ამოაღებინე რა კაცო, რა რო აგტკივა მერე ამოაღებინე. კი, მაგრამ აქ არა ვარ კაცო. ხო, მაგრამ აი ხრელია და ერთი რო ამევიღო ეს გააპლომბინე, უფრო დამიპლომბე. რა ვიცი, ხო ვეტყვი, შენ ხო გაგ ნათქვამი და. ბიჭო, შენ ხო უთხარი რომ შენ მე გიღებს რა კაცო. კი, გადამიღო ამაზე მაგარი ისა რა ქვია. ხო, ანკეტა ვახმე ვუთხარი მე ახლა. იმან მომიყვანა თქო შენზე უთხარი ხო ყველაფერი არაო არაფერი ის არ გინდაო და ხო რა არ მქონდა ახლა ფული ახლა. სად არის ფული არა? სად არის გვიჭირს? ხო მაგ კი არა და სახლი არ მაქვს კაცო და რა დღეში ვართ. აი აი აქ ხარ ახლა ხო ნახე ძირითადად ხო რაღაცა სამკურნალოა მისახედი და აქ ცოტა ვერ მკურნალობენ მაგრამ მე ხო კაი აბა. ეს ჩინურია და 9 ლარი მივეცი. აა კეთია და რა მიეცი? ხო, 9 ლარი. რა ვიცი, 12 ლარი იყო, 12. 10 ლარი რასაც. 8 ლარი. 8 ლარი მიეცი? მერე რაღაც ხო, ზამდაირი არის, ხო. არა, ეს ცოტა, ხო, რა ვიცი. ხო, ერთნაირია, ხო. რა რა განსხვავებაა, ხო? ხო, ხო, შენ არ დადიხარ იქა. ა? იქ არ დადიხარ. ჩვენ იმაში სადილზე. არ დადიხარ? ხო, იმიტომ რომ ვიყავით ახლა დაბადების დღე ქონდა ვიღაცას და იქ გოგო რო არის იქ იმას. ხო და ნამცხვარია რა ვიცი ახლა. ხო და დღეს მივიდი ხო იმას. აი. გამარჯობა. უფ, აა, ყაყა ისი მოყვები. აქ რა არა, ეს მეს იმაზე ვიყავ, ჩემს სასადილოში. ის გვინდა რომ მისამართი არ ვიცი წასები. რო დამირიგე, მე იქ ვიყავი მისული უკვე იმაში, ჩემს სასადილოში. და მეც ხო გითხრათ სასადილოში. სახლში რო ყოფილიყავი, ადრე დაგერეკა ცოტა. მე ხო, ეს ჩემ ათრევ და ახლა არ აღარ ათრევ. რას დავათრევ? არ რამის აქ არა ნუ ჯდები იქ რა ნომრები? არა. ავი ნახე, ეგ არის ორში არიანი. რა არის ნომრებია და რა ვიცი ახლა მე. ჩვეულებრივია რა. აი ეგ მე მერი არ იციან კაცო სად. აა ბიჭო ჯერ არ შემოსვալ მაცადე რა. ვინ არის კაცო ეს? განსაზღვრა დამაცადე რა. რაც მინდა ეს ჭკუის დარიგებები, იქი დაჯექი, აქე დაჯექი. შემიკლა რა. აბა სა უნდა დავჯ, დიახ, ფეთში არის აგე დამეწובה ეს. ასე უნდა დავჯ, რა ვქნა? ადგილი არა. არ დამეჯახება, არა, გააღებს აგეთ კას ასე და შემოვა, ადგილი. აბა სა უნდა დაჯდე ოთახი პატარა, ის ოთახი იყო, კაი. დიდი იყო ის, რა ვქნა. გათბობა უნდა იმას ორი ფეჩი, სამი ფეჩი უნდოდა, მაგრამ კაი იყო. სიცივე კი აქვს, მაგრამ აქ ვერ ლიანა. ლიანას შენ მიჩოჩდი ცოტა. თუ არ ჰკივაო რა სად დავჯდე სად? ცოტა მიჩოჩდი ლიანას მე. რა იცი? ა? ის შეუშლის სად? შენ იყავი ლიანა, ცოტა მოჩოჩდება სკამი. ფეთქი არის აბა და ხო, მერე ფეთში. რა მაკუხებს. რა ვიცი ეს ქალი საკეთილობს ეს. ასე მაშინ, მაგრამ რა. ლიანას ექ მოიძახ. ხო, რა ვქნა? მაშინ აღარ მიყვარს. ხო, რა და დაკარგა ამან ბევრჯერ ფული ხორმე და იმიტომ იმაშვებოდა. არ ვაძლევ. ამოუვარდა ხორმე ბევრჯერ. მერი არის, მერე იყო გადასაყურდავებელი. ათიანები იყო. მე შინია რო გიყურე. ათიანები. სულ ათიანები იყო, 1000 იყო. ხო და მერე ახლა რა ვიცი ვიფიქრე კაცო ბევრჯერ დაკარგა ხორმე და ხან გასაღები ხან ისა და შემდგომ იმიტომ რომ ავათა ესეთ თვითონ და ანთება ქონა ფილტვების. ხო და რა ვიცი იმათ იყო გაბანდალებული იყო. ხო და აღარ იყო თუ არ კარები ღია დაუტოვებია. ხო და სახლის კარები ამან ღია დატოვა კარები. დარჩა ღია. მოდის და მე შემოვედი კაცო. ისა რა იმაზე ვიყავი იქ ვაჟაზე ვიყავი. ვაჟა-ფშაველა და მოვედი და ის როგორ გაღე შენ გასაღები გაქვო მეუნება. სა მაქვს მე ვიტყვი გასაღები კარები ღია იყო. შევედი არა კარები იმას უქნია, მაგრამ ღია იყო კარები. მე იმას არ ვსინჯულობ ხოლმე კარებს და ამან ადგა ისი ასე გადაუწევია როგორც ის და ეგონა რომ დაკეტა ასე ხო. მაგრამ კარები ღია იყო. კარები იყო ღია. რა ვიცი, მივა. მერე გამიკვირდა კაცო, ეთერა ხო არ იყო მე ეთერა ხო არ იყო, მერე შევამოწმე, არა, ეს იყო კაცო და ისე როგორ გაღე კაცო, მერე მევიდა თიხის მე გასული ყოფილა თურმე და ეს დაბანდალობდა და ეს კარები ღია იყო. იმიტომ იმაში დღეს ეშმაკის მოციქული მე შინია რო უყურებ ანუ უიმე შემი მე ვიდა 7 საათი და მე დილით ადგა დილა და რა გინდა ამ დილაზე რა გინდა მაგე დაწერეთ მალე დაწერე მაგ არ უნდა იურისტებთან ვარ 4 საათი ოჰ. ხო რა გინდა იურისტმა ახლა მოდიხარ ხო მაგრამ ეს რა არის რომ მიდიხარ და იმაზე კაცო 10-ის ნახევარზე იწყებენ ხო მუშაობას იღებენ. არა იღებენ იმას და ხალხს ღებულობენ რომ მანამდე დგებიან 100 კარია გაღებული გარეთ დგებიან. 8 საათზე იურისტ ასოციაცია ყოჟორიძე რო ხო. 8 საათზე მიდის ხალხი სასოდავად. სინამდვილეში როდის იხსნება მაგე 10-ის ნახევარზე ხო იხსნება? თუ 11-ზე იღება ხო 10 მე არ თვითონ და სად იმას. არა. არაო თუ გაქვთო ესეო ისაო რავა არ მაქვს ხო და მოგიყვები აბა. მარჩიელო. ეგ ისა დავარდა ფურცელიო. დაწერე დროზე კოჟორიძე მე გითხარით არ უნდა მას კოჟორიძე ნაციონალების.